ბატონებოდა ქალბატონებო, როგორც გესმით ჩვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენთან არის სტუმრად არც მეტი, არც ნაკლები ბატონი მერაბ სეფაშვილი. როგორ ახარ მაესტრო? მადლობა, მადლობა, კარგად. მოგესალმები. ყველას მივესალმები, მოგესალმები ლაშა, დიდი მადლობა მასპინძლობის. იცოცხლე და იდღეგრძელე ჩემო მერაბ. 29 აპრილი, რომელიც აი ესე ოქროს ასოებით ჩაიწერება ქართული შოუ ბიზნესის ისტორიაში და ვახტანგ სალარიძის არაჩვეულებრივი დარბაზი. ეს დღე, რომელიც მართლა ტრიუმფით დასრულდა. სამწუხარო რეალობა ის არის, რომ მე არ ყოფილვარ, მაგრამ ვიცი, თუნდაც გუშინდელი ჩემი გადაღებიდან, რომ ყველა მაღაზია ლაპარაკობს უკვე და ამბობენ, რომ რა მაგარი კონცერტი მისცა და სადა კამკაც ამდენი ენერგია. მადლობა. 20 სიტყვით ამ თემასთან დაკავშირებით. 20 სიტყვით არაჩვეულებრივი დარბაზი ახალი დარბაზია ეს ბატონი ვახტანგ სალარიძის სახელობის. არც თუ ისე დიდი, მაგრამ ისე ძალიან კომფორტული, ძალიან კარგი, ძალიან თანამედროვე, კარგად აღჭურვილი, ხმით, განათებით. ყველანაირი პირობაა, რომ კონცერტი ჩაატარო. ახალია ჯერ ხალხმა, არ იცის ეს, სადაც არის დიღმის მასივშია, ბელიაშვილის ქუჩაზე. ხო და კინოსტუდიის მოპირდაპირე მხარეს. კი, ხო და არაჩვეულებრივია მოკლედ და რავის, მე მგონი არ გამოვიდა ცუდი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ის ყავდა მეგობარი, ნუ ჩემი ბენდი, ჩემი ბიჭები, ბეკ-ვოკალი, გოგოები, იცი შენ. და სტუმრები იყვნენ ჩემი მეგობრები, ალილო, ქართული ხმები, თეატრალური კვარტეტი, სოფო ელოვანი, ზუკა იყო ხუციშვილი, ბესო იყო კალათბურთი. ო. ხო და ნუ აი ესეთი რა. მე როგორც ვიცი, ბოდი სიტყვა შეგაწყვეტინე, ბოდი ის, მე როგორც ვიცი, მათ სიმღერების ვერსიები იყო. კი, მათთან ერთადაც ღეროდი, კი. ხო და აი ძირითადად აი რა სიმღერები იყო. მე მესმის რომ მთელი საქართველოს ღერის და არ ვარ. ნუ იცი რა, მათი ყველაზე ისეთი პოპულარული სიმღერები რაც არის, ის სიმღერები ვიმღერეთ რა. ხო, ერთ-ერთ ხوار გაიხსენებდა, რომელი იყო თქვა სიტყვაზე შენთვის ყო ესეთი ყველაზე ისეთი ნათელი წერტილი. Ну, რა ვიცი, ხა ბესოსთან, ხა ბესო ჩემი ძალიან დიდი ხნის მეგობარია, ბესოს აი. მოდა აბრამ, კალავაძე. ყავილები თოვდა და ეს ვიმღერეთ ერთად, რა ვიცი, ბევრი ალილოსთან ვიმღერეთ. ალილოსთან? მოდი გაზაფხულო. ძალიან კაიდრო ვატარეთ სცენაზე. ხო, მე პოსტ კონცერტის ამბებიც ვნახე და იქ რომ მთელი დამსრე საზოგადოება როგორ ადიდებენ შენს სახელს. რამდენად შეიძლება ეხლანდელ დროში ასე აქტიურად კონცერტი მისცეს უბრალოდ მომღერალმა? ძართულია, ხო იცი, ხა ორი, ფაქტობრივად ორი წელი გავიდა, ხო, ამ პანდემია. კი ბატონო. არც კონცერტი იყო, შენ მოგეხსენება იცი, ხო, თვითონ ამ საქმეში ხარ. არაფერი არ ხდებოდა ფაქტობრივად და არც ახლა რო გითხრათ, ძალიან ხდება, მეთქი ბევრი არ ხდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა უნდა გავაკეთოთ, რაღაცა უნდა დავიწყოთ, ხო, რაღაცის კეთება, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, დამთავრდეს ეს პანდემიაც, დაიწყოს რაღაცა აქტიურობები, იმიტომ რომ ესე გაჩერება არ ვარ გამაგრებული. პლუს კიდევ ეხა ეს უკრაინაში ეს ომი, რაღაცა განწყობებიც არისო, ხო ვიცი, რაღაცა ყველა განვიცდით, გულშემატკივროთ უკრაინელებს, იმიტომ რომ რაღაცა ის რაც ხდება ეხა ბარბაროსობაა და ნამდვილად. ხო და აი ეს ყველაფერი ერთად მოქმედებს რა, თვითონ ქვეყანაშიც დალაგებული არ არის სიტუაცია, გაჭირება, ბილეთის პრობლემა გაყიდვის, ხო ისე როგორც არის, თუ ხალხს ფული არა აქვს, გაძვირდა ყველაფერი, ბენზინი, ისა ეს. ხო და ეხა კაი მინდა ვილაპარაკო პრინციპში, გამიგე და რეალობა ესეთია სამწუხაროდ. თუ იყო რაღაცა პატარა ლაფსუსები მაინც კონცერტის დროს, რომელსაც აი თქვას ხას გაუსმეურო, თქვა რაღაცა არ მოგე წონა, მაგრამ ეს მაყურებლისთვის რა თქმა უნდა ხილული არის. ეგეთი ლაფსუსები ყოველთვის არის, ნუ ხშირად არის, ნუ ხშირად არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა იყო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაყურებელი ვერ ხდებოდა ამას რა თქმა უნდა. მე ვიყავი ყველაზე დიდ დისკომფორტში, იმიტომ რომ მონიტორებიდან მოდიოდა ძალიან ცუდი ხმა. ნახევარზე მეტი არ მესმოდა რა. მიუხედავად ამისა ვიდეოები მე რაც ვნახე, იქ იდეალურად იყო ხმაც და ასე შემდეგ. წინ კარგად იყო ხმა. წინ კარგად იყო. ჩემთან სცენაზე მონიტორები, რაღაც ის სხვა კონტროლერ, ხო ხო ასე ის. კი ბატონო. თუმცა ეს ისა ბარიერი არ ყოფილა მერაბზებაშვილი. იცი რა, ნერვებზე მოქმედებს, მაგრამ შენ პროფესიონალი თუ ხარ, უნდა ისე გააკეთო, რომ არ იცნოს მაყურებელი. ჩვენ გვაქვს ესეთი რუბრიკა ჩვენს ახალ ფორმატში, რომ მეც მიმღერია. ესე იგი, გიაყანჩელი, მაჭარაშვილი,
რომელი კომპოზიტორი არ დავასახელო, რომლის სიმღერა არ გიმღერია და არ შეგისრულებია და უსებ შაბათია. აი ამის ისტორია მომიყევი გეხვეწები. არ რა იყო იცი მემასთან რუსავი ორზე მაია ასეთი ხო მაიკოსთან ჰქონდა ესეთი პროექტი რაღაცა ესეთი ამ ტიპის სიმღერებს რაღაცა ერქვა გადაცემას არ მახსოვს რა და სხვადასხვა ბევრი მღეროდა რა რაღაცა რაღაცა ну ახლა თხოვა და მეთქი მე რა ვიმღერო ხა ეგეთ სიმღერა რა მაგრამ უცბად მოუტვინე რომ კაკულას ჩამოვიყვან მეთქი თუ კიდა და ჩვენი ძმა ხო და ვიმღერებს მეთქი და ბიჭო უცბად ერთვეში თუ რაღაცა მილიონს რო გადააჭარბა ნახვება და რო და ნუ გახთან ნუ საოცარ პო ეხა ეგ სიმღერა ყველა ვიცოდით გაიგე მაგრამ ძალიან ევასათ რა ესე იგი კი ბატონო ხო და აი ესე რა ქვია ვიმღერე ეგ სიმღერა მე მთხოვენ ეხლა გაიგე ეხლა რაშუაშია ჩემი რეპერტუარი სულ სხვანაირია და შაბათია მაგრამ თუ ევასებათ რატომაც არა რატომაც არა ანუ აკაც რო მერაბი კბილი გაუსინჯა ამას და აკაც რო პირველია ესე წყუნდა და კი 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 რომ მაგრამ მოწონ და უყვართ რა ესე იგი ხალისობენ რა ამ სიმღერას კი ბატონო კაკულას მოვიკითხავ აგე დიდი სიყვარული და დიდი პატივისცემა ჩვენი გულია და ჩვენი სულია. მერა, ჩვენი ფორმატი ითვალისწინებს ცოცხალ შესრულებას. შეიძლება ნამდვილად დაკავშირებს პრობლემა არ არის. არასოდეს არ იყო, არ არის და არც იქნება არასოდეს, იმიტომ რომ ჩემი თავის მომღერალთან ერთ ორთან მქონდა კომუნიკაცია და აი ეს უნდა ვთქვა სიმართლე. რომ მითხრეს რომ კი კი მოვალთ, მაგრამ მე ხომ უნდა მიმღეროთ იქ და არავი გრევერი არა გაქვს მე რა ვთქარი თუ ზმა გრევერი თუ ჩაურთე და ის თუ კენი გრევერი და кай ცხოვრებას თუ შეგვიძლია კი კი ბატონო ის მემღერია თქვენთან ეთერში ნუ ხა ის არ არის რა თქმა უნდა რაც უნდა იყოს ჩანაწერი არ არის ის არის მაგრამ განწყობა არის იმ მონიტორებს აჯობებს დამიჯერე იმას როგორ არაჯობებს აბა ჩემო ბატონო ეხა ეს არის გიაყანჩელის სიმღერა ყველა მიცის ეს უბრალოდ ეს ახალი ჩემი ვერსია ესეთი რომელიც მე და გიამ გავაკეთეთ მაჭარაშვილმა და ახალგაზრდებს ძალიან მოუწონთ რა იმიტომ რომ ვინც არ იცოდა ეს სიმღერა გაიგო აი ამ იმიტომ რომ რაღაც კლუბებში მღეროდი აი ამ ვერსიას გესმის და ძალიან ესეთი გახდა რა პოპულარული და მოუწონთ რა და მე მომწონს რომ მათ მოუწონს და ესე რა ძალიან დიდი მადლობა იმისათვის რომ მოხვედი ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახე დრო ამხელა კონცერტის შემდეგ ოქრო ხარ შენთან ყოველთვის ზათვარმე იხარე და იმრავლე ეხლა ვერ გაგიშვებ ისე რომ ჩვენს მსმენელს და რა თქმა უნდა მაყურებელსაც რო არ უთხრეთ ორ სიტყვა კიდევ სად ჩაუსაფდნენ ბილეთებს და რა შენს კონცერტებს? არ ვიცი, რთულია მაგის ხმა, ეხა უცბად, მაგრამ ასე ზუსტად ვერ ვიტყვი, მაგრამ რამოდენიმე კონცერტი მონოჰოლში იგეგმება. ბათუმში რამოდენიმე კონცერტი ზაფხულში, ხო, ოცხა რიცხვები არ მახსოვს ზუსტად ვერ გეტყვი. გიამიცი. ხოდა ჩათვას გოგოიშვილი ხო ნუ ჯერჯერობით ესეთია რაღაც იქ აი თავარია რა შეიძლება საქმე თავარი ამოძრავდეს ეს ყველაფერი რა და მე დიდი იმედი მაქვს რომ არა მარტო მე ხო ყოველას მუსიკოსებს იმედი რომ ორი წელი წარმოიდგინე ფაქტობრივად არ გვიმუშავია ჩვენ რა და არც კლუბებს უმუშავე არც ბათუმს უმუშავე არაფერს არ უმუშავე რომ შარშან ვიწყებით კონცერტებს და ჩაიგედა ყველა ჩაიგედა ყველაფერი ხო და აი ესე რა მე რომ ხელა პასუხისგებლობაა როცა შენ სცენაზე გეხარ ქვევი ხალხია და არა რა თქმა უნდა მე პრინციპში მოხსენე ეგრევე რა. ო ვიცი მე ვიცი ეგ ამბები. იმიტომ რომ ხო იმიტომ რომ არ გამოდის რა კი ხა. ბატონო ძირითადად ახალგაზრდები დადიან პატარებს ხო და იქ არ უნდა დაწაბლო რა. აბსოლუტურად მართალია. კიდევ ერთხელ ეს აპლოდისმენტები შენ მერე. მადლობა დიდი. ყველას დიდი მოკითხვა წარმატებებს უსურვებ ქრისტე აღსგა ჭეშმარიტად მინდა მოგილოცოთ ეს განვლილი არაჩოულებრივი დღეები ჩვენთვის ქრისტიანებისთვის და ყველას გილოცავ წარმატებები ქონოდეთ ყველას ხალისი ქონოდეთ კარგი ცხოვრების ღმერთმა მოგცეთ კარგი ცხოვრება და დიდი იმედი მაქვს რომ ელა ჩვენი ქვეყანა დადგება ფეხზე და ყველა კარხასიაზე ვექნება იცოცხლე და იღეგზელე ბატონებო და ქალბატონებო ჩვენთან სტუმრად იყო მაესტრო მერაბ სეფაშვილი. წარმატებები მას და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ ერთმანეთში ხვდებით ზეგ 4 შაბათს 3 საათიდან მე თქვენთან ერთად ვიქნები. არ დაიდარდოთ.